ჩემზე ძალიან გკითხოთ რა, ნუ ილაპარაკოს. მე ამისთანა კაცმაც უნებს, არ ველაპარაკები. ჩემი ძმა არის კაცი და ჩემი ძმა არის პროფესიონალი პოლიციელი. ამისთანა კაცმაც უნებს და მე საქმე არ ამაც. აი, დიდი მადლობა, ეხა კაცმაც უნდა ვინ არის ეს საზოგადოება მციც და ღმერთმაც იცის. რა თქმა უნდა, და მე დავშვიდათ, ხვდები ამ თქვენ იმას, ესე იგი. აქ იყო მისი მე ვიცი რაც მაგ სათქმელი. მე ვიცი, ერთად წავიდეთ ცუდნება. ერთად. მე და თქვენ ერთად წავიდეთ ცუდნება. შემახვედრეთ, კი ბატონო. მე მაგას ვითხო. მე ვითხო სიმართლეს. და არა სამართალს, რასაც თქვენ გაიგეთ. თქვენ ხართ შოუმენი. ძმა, ძმა, ირაკლი. არა, ვაჟი არ არის, ჩემი ძმა და ჩემი ვაჟი თურმე არის ზონდერი. აი ეგეთი ზონდერები იყვნენ თელ საქართველოში, მე მინდა ვიოცნებო ამაზე. თქვენი ვაჟი ღიად ისრის მუხარებს და როგორც შევიშვილია ზონდერი, ზონდერი ხართ თქვენ და ნარკომანი, რომელსაც იჭერდა ჩემი ძმა. ეს ყველაფერი კი თქვენაირებს. ნარკომანი ეს გავისაჯებე. მოდი გამოგადეთ და გადავალეთ და ისევ დაუბრუნდებით. ამ ქესკალი თუ შეიძლება გააჩერ, ხალბატონი გააჩერე. ეს არის ნაცისტური რეჟიმი. კარგი. ეს ეფლი როგორება ნაცისტური რეჟიმი. ეს გეტყვით ბატონო ირაკლი, მიხვდებით თქვენ ძალიან განათლებული ბრძანდებით და მიხვდებით რა. ერთს გეტყვით ნაცისტური რეჟიმს ვინც ისიზე მე არ ელაპარაკე, მე ინტერვიუ არანაირი დიალოგი არ მინდა. ირაკლი. ყველა ვინც სააკაშვილის ნაცისტურ რეჟიმს ემსახურებოდა, არის დამნაშავე. რა უნდა დაისაჯო? არცერთ შემთხვევაში რაშვაშე ნაცისტური. კარგი, ეს იყო ირაკლი კაკაბაძე, მე და მივცემ მიკროფონს თუ შეიძლება დარბას და ადვოკატებთან გადავალ შეკითხვით. კარგი. ესე დავშდები ციხეში, არ არის პრობლემა. კარგი. უბრალოდ ძალიან უსამართლობა. შეიძლება ამას 2 წელიც დაჭირდეს, 3 წელიც, მაგრამ აუცილებლა დავამტკიცებ ამასო, ბიჭა ჩემი, ნამდვილად მართალი ადამიანია. ნამდვილად. ვალერი, ამას ნამდვილად დავამტკიცებ მე. კარგი, კარგი.